ფიქრობ, რომ სანამ ოპტიკას გამოცვლის შენ მეგობარზე შაშხანაზე ან გილოცავ თუ ახალი შეიძინე, ჩვენთან ვებგვერდზე შემოიხედო რა. მოგესალმებით მეგობრებო, მოჩემო მონადირეებო, იარაღის მოყვარულებო, მსროლელებო, ახალი ოპტიკები ჩამოგვივიდა. შეარჩიე შენთვის სასურველი ოპტიკა, შენ გემოვნებაზე, შენ საჭიროებებზე მორგებული. მე ხა უცებ განახებთ როგორი ოპტიკებია და ეს ამ ოპტიკების, ოპტიკური სამიზნეების, კოლიმატორების, პრიზმული კოლიმატორებიც გვაქვს. დეტალური განხილვა იქნება ვებგვერდზე, მე დავუწევ ჩემს ვებგვერდს თავისი ფოტო-ვიდეო მასალით. აი ჩვენი ოპტიკებია, ეს ერთი პირველი დავიწყოთ. ტაურუმის გენური მოდელები ახალი 4.32 5016-ზე, იდ ლინზებზეა რეალურად. სამიზნე ბადი აქვს პირველ ფოკალზე. აი ესეთი სამიზნე ბადი აქვს. ძალიან საკაიფო ოპტიკები არის. დეტალური განხილვა ვებგვერდზე. ეს უკვე კონტინენტალის სერიებია, გაცილებით მაღალი კლასი. 3.18 50-ზე. ნადირობისთვის ვფიქრობ, მოკლე საშუალო მანძილებზე იდეალური ვარიანტია. სამიზნე ბადე ესეთი აქვს. აი ეს კიდე ჩემი ფავორიტი. ესეც კონტინენტალის სერია არის. 5.30 56-ზე პირველ ფოკალზე არის. ესეთი სამიზნე ბადე აქვს. რაც შეეხება აი ამ კონკრეტულ სერიას, ეხლა აქ ნიმუში რაც მიდევს ელემენტი, საკმაოდ ერთ-ერთი სერიოზული პრემიალური კლასია რა, ფასთან მიმართებაში. ამ ელემენტზე მე უფრო ცლად ჩავწერ ვიდეოს, ეს კონკრეტული არის 6.24 50-ზე. ელემენტის ბრენდი არის, სერია არის Helix-ი. პირველ ფოკალზე აქვს, აი ესეთი აქვს სამიზნე ბადე. ესენი ბიუჯეტური ამერიკული მონსტრუმები Best სერიის. ესენი LPV ოპტიკებია. ესეთი სამიზნე ბადეები აქვს. ამების განხილვა მაქვს, ვიდეო გადაღებული მაქვს. 1.8x არის ესენი, აი ესეც. ეხლა რაც შეეხება ამას, ეს უკვე ტაურუმის სერია არის, ესეც გენური მოდელია. 3.18 50-ზე ესეც. როგორც ეს პირველ ფოკალურ სიბრტყეზეა სამიზნე ბადე, სამიზნე ბადე აქვს. აი ესეთი. ესეც იმინა ძალიან საკაიფოა. ძალიან აქებენ ამ ოპტიკას. ეხა აქეთ წამოვიდეთ კიდევ. აი ესეც ახალი მოდელებია, ტაურუმის სერიის უკვე. გენური მოდელები ესეც ახლები, 2026 მოდელებია, 6.24 50-ზე პირველ ფოკალზე ესენი. ტაურუმი, აი ესეთი ძალიან საკაიფო სამიზნე ბადეები აქვს. აქ რა გვაქვს? ესეც მშვენება. Vector Optics-ის კონტინენტალის სერია, ეს ყველაზე პრემიალური კლასის სერიებია, გერმანულ ლინზებზე კონტინენტალის სერიები. 1.6.24-ს ეს არის მეორე ფოკალზე. აი ესეთი აქვს, ამათი დეტალური განხილვები, ფოტო-ვიდეო მასალები იქნება ჩემს ვებგვერდზე. ხო, ესეც 6.24 არის. ტაურუმი, ეს ერთ-ერთი Victor Optics-ი ბიუჯეტური 1.10.24-ზე. ესეც მეორე ფოკალზე არის. მეორე ფოკალურ სიბრტყეზეა, ესეთი სამიზნე ბადი აქვს. ეს არის კონსტანტინი, ესეც Vector Optics-ის 1.8.24-ზე. ესეთი სამიზნე ბადი აქვს, ოღონდ ეს მეორე ფოკალურ სიბრტყეზეა. ამას ვიყენებ მე, ჩემს ამას რო დაიმობილიზე მიყენია, ეს კონსტანტინი, ესეც იგივე 1.8.24-ზე, ოღონდ პირველ ფოკალზე არის. სანადიროდ ძალიან მივეჩვიე. ესეთი სამიზნე ბადი აქვს, ამ ოპტიკის განხილვაც, ამ ვიდეოც მიდევს YouTube-ზეც და Facebook-ზეც. დეტალური ინფორმაციები ჩვენს ვებგვერდზე იქნება. ეს არის ესეც ტაურუმის სერია Vector Optics-ის. 1.6.24-ზე, ეს ახალი მოდელია, გენური მოდელია. პირველ ფოკალზე აქვს სამიზნე ბადე. აი ესეთი არის. ეს უკვე ბიუჯეტური ბრენდები მარკულის. პირველ ფოკალზე ესენი ყველა. ესეთი სამი ზნებადი აქვს ამას. ეს კონკრეტული მოდელი არის 3.12.44-ზე. თუ ჩანს. ეს არის მარკულის LPV ოპტიკა 1.24-ზე, ესეც ნუ ბიუჯეტურ ოპტიკებში გადის, მაგრამ ნუ ფასთან მიმართებაში საკმაოდ დასაფასებელი არის. შეგიძლიათ YouTube-ში ნახოთ მიმოხილვები ამ მარკულის სტალკერის სერიებზე. აი ესეთი სამი ზნებადი აქვს. წერტილოვანი კოლიმატორი. ნაუტილუსის სერია. ეს ძალიან მაგარი კოლიმატორი. ფრენზი პლუსი 1.31-26-ია, სოლარის ელემენტით არის. ძალიან ხეცი. ამის ვიდეოც მიდევს. ფრენზის სერიის 1.17-20 არის, მულტირეტიკალი აქვს. ანუ სამი ტიპის ეს აქვს ესეთი აი. წერტილი, წრე აქვს და წერტილი წრეში. პისტოლეტები იარაღებზე ძალიან მაგარი დახურული კოლიმატორებია. ესეც მარკულის ბიუჯეტური კოლიმატორი. წერტილოვანი კოლიმატორი არის. ესეც ვექტორ ოპტიკსის, ესეც მულტირეტიკალია, ეს ცოტა დიდი ლინზებით არის. აი ესეთი აქვს 1.22-26-ზე. აი ესეც ძალიან ხეცი კიდე. შეგიძლიათ 12 კალიბრზე ჩვეულებრივად ამუშაოთ, უპრობლემოდ, გარანტირებულად. 1.22-32-ზე არის, ეს უკვე 6 მოა აქვს. აი ეს კიდე უფრო დიდი ლინზით არის, ესეც თოფებზე იდეალური არის. ნუ სხვა რაღაცა შეგიძლიათ დააყენოთ, მაგრამ 1.26-32-ზე არის ლინზა, 6 მოა ესეც. ეს ბიუჯეტური კოლიმატორი უკვე ვიქტ ოპტიკსის 1.20-25-ზე. სუპერ ტაქტიკური კომპლექტი მოდელი არის. თუ ჩანს 4x ზემოდან წერტილოვანი კოლიმატორით. 1.17-24-ზე არის წერტილოვანი კოლიმატორი, პარაგონის სერია 4ჯერადი გადიდებით, პრიზმული ოპტიკა 4.24-ზე. აი, ნუ ინსტრუქცია მოყვება. თავისი ვიბარათით, ჩვენი ცხოვრება გარანტიაზე. ეს არის ჩვენი კოლიმატორი 4x. ამას მოყვება ზემოდან წერტილოვანი კოლიმატორი. რა თქმა უნდა, კომპლექტაციაში ასევე მოყვება ფეხი. აი ესეთი სტილის და მოყვება კიდე მეორენაირი ფეხიც. აი აქ დევს ერთი წამით, აი აქ. აი ესეთი ფეხიც მოყვება. აქ მზის ამრეკლი, აქ გასაღებები, ჭანჭიკები, აქაც ფეხის ადაპტერები კოლიმატორზე, კიდე დამატებით გასაღები, საწმენდი, აბრეშუმი.